la mascherina Rosetta Perlizzi. Ma fidanzata, non ne ho vera. You can go. I have information about Hannibal Lecter. What happened to him? What happened to Greasy? The kidnappers took that away. და ეს ყველაფერი ელექტროგაყვანილობის ინჟინრის ანგარიშზეა. იტალიელი ოსკარის ნომინანტი, რომაული სცენიდან ჰოლივუდურ კინოში გადავარსკვლავებული ჯანკარლო ჯანინი საქართველოშია. მსახიობი თბილისის მე-13 საერთაშორისო კინოფესტივალის საპატიო სტუმარია. ამ უკანასკნელის მონაწილეობით ფესტივალის ფარგლებში 4 ფილმის ჩვენებაა დაგეგმილი. ჩვენ მსახიობს სასტუმრო თბილისი მარიოჩი მივაკითხეთ. მე საქმე მრავალი წლის წინ გართობის მიზნით დავიწყე. მაშინ ამას როგორც ჰობის ვუყურებდი, თუმცა ეს ის გართობაა, რომელიც დღესაც გრძელდება. ეს ის საქმეა, რომელშიც შენი მამოძრავებელი ძალა არის ფანტაზია და ალბათ ამით უკავშირდება ჩემი ნამდვილი პროფესია, ინჟინრობა სამსახიობო კარიერას. 70 წლის იტალიელი მსახიობის სასცენო დებიუტი რომის თეატრში შედგა. ეკრანებზე კი პირველად ერთ-ერთი იტალიური არხის მიერ გადაღებულ სერიალში დევიდ კოპერფილდის როლში გამოჩნდა. დღესდღეობით მის ანგარიშზე 50-ზე მეტი მხატვრული ფილმია და მათ შორის უკანასკნელები ჰოლივუდური ნამუშევრები გახლავთ. მიუხედავად იმისა, რომ ჯანინი ევროპული კინოს ძველ ვარსკვლავად ითვლება, ახალი თაობა მსახიობს მაინც ამერიკული კინოდან იცნობს. ერთ-ერთი როლი, რომელიც ჯანინისთვის ჰოლივუდური წარმატების საწინდარი აღმოჩნდა, იტალიურ ფილმში Seven Beauties შესრულებული პასკალინო სეტებელეზეს პერსონაჟი აღმოჩნდა. სწორედ ამ უკანასკნელისთვის მსახიობი მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისთვის ოსკარზე წარადგინეს. ჯანკარლო ჯანინის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჰოლივუდური როლი ჰანიბალში შესრულებული ინსპექტორი რენალდო პასიას პერსონაჟია. I don't want your money. I want proof of life. Bro, take your family apart piece by piece. You understand me? Piece by piece. ამას 2004 წელს დენზელ ვაშინგტონთან, დაკოტა ფლემინგთან და სხვა ჰოლივუდელ ვარსკვლავებთან ერთად მანზანოს როლი ფილმში Man on Fire მოხვა. ჯანინის ბოლო დროინდელი როლებიდან კი ყველაზე ცნობილი ბონდიანას 21 და 22 სერიებში შესრულებული აგენტი რენე მატისის პერსონაჟია. ჩემი 4 უსაყვარლესი ფილმი ჩამოვიტანე. ეს ის ნამუშევრებია, რომელიც განსაკუთრებულად მიყვარს. თუმცა ის ფილმები, რომლებიც აქაა წარდგენილი, ძალიან მომწონს. ისინი შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს. ჯანინის საქართველოში სტუმრობის მიზეზი არა მარტო მისი ნამუშევრების პრეზენტაცია, არამედ თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის მესვეურების გადაწყვეტილება. ამ უკანასკნელებმა იტალიელ მსახიობს საპატიო ჯილდოც გადასცეს. თავად ვარსკვლავი ფილმის ჩვენებას კინოთეატრ ამირანში დაესწრო. იგით მე-13 კინოფესტივალის ფარგლებში არაერთ საინტერესო ჩვენებას კინოთეატრ რუსთაველში და ამირანში შეგიძლიათ ეწვიოთ. ჩვენ კი თქვენთან ერთად შევაფასებთ ქართული და ევროპული კინოს შედევრებს. We'll be right back.